Jesus is not here. არ ქუთაის შეგიძლია გააკეთო საქმე დამხრივ, ანუ შეგიძლია მოხვიდე, დაიწყო შეკრიბო ჯგუფი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ნიჭიერი მუსიკოსია. ყველანაირი პირობა ქუთაისში მისი შექმნილი, აი ვინც იცის, ასე ვთქვათ, სასტავები მიროგორ ანაირად არის რომ შენი საქმე გააკეთო, მაგრამ ცუდი არის იმ მხრივ, რომ შენი თავის რეალიზაცია და შენი პროდუქციის გაყიდვა არ შეგიძლია. ელემენტარული ეს ყველაფერი შეგიძლია, რაღაც რამოდენიმე ბარი რაც არის იქ შეგიძლია გამომამშვანო შენი ნიჭი, მაგრამ ისიც ისეთ მომენტია, რომ შენ პირად შენ მუსიკას ვერ დაუკრავი. შემიტყვი იმას, რომ ქუთაისში მედი არ არსებობს, რომ გააპიაროს ეს ყველაფერი. ქუთაისში არ არსებობს დაინტერესება. მე არ გულისხმობ ამ შემთხვევაში მერიას, იმიტომ რომ მერია რაღაც პროექტებს აკეთებს, ცოტას მაინც იმის გულისთვის, რომ რაღაცეებში ვიღაც ვიღაცებს რაღაცნაირად ფული გადაუხადოს და გამოვიდნენ და დაუკრან. მაგრამ ელემენტარული მედი არ არსებობს იმისთვის, რომ იცოდნენ ვინ არის მუსიკოსი, ვინ არ არის მუსიკოსი, ვინ რას აკეთებს, ვინ ძლიერია, ვინ სუსტია, კონკურენცია როგორ არის, რანაირად არის. და ქუთაისში არ არის ის, რომ ელემენტარულად გამოხვიდე და შენ შენი საქმელი ფართო მასთან, ანუ მასასთან თქვა რა. ეს არის ყველაზე ცუდი. სადაც ახლა ვიმყოფებით, ჩვენი სარეპეტიციო არის ერთ-ერთი, კი არა და ერთადერთი, ერთადერთია ხო? ერთ-ერთი სარეპეტიციო, სადაც შექმნილი არის პირობები იმისათვის, რომ ჯგუფები იყვნენ, დადიოდნენ, გააკეთონ თავისი რეალიზაცია. მაგრამ ახლა რა ხდება ქუთაისში რეალიზაციის მხრივ? პირველ რიგში რეალიზაციის შესაძლებლობა გვეძლება სად? ბარებში, სადაც მუშაობთ და სადაც მაქსიმუმ ჩეგე, რამდენი კაცი შემოსულა ჩვენთან ბარში მაქსიმუმ? 50 კაცი. დავიწყოთ იქიდან, რომ ქალაქში ჯერჯერობით კულტურული თვალსაზრისით არ ხდება თითქმის არაფერი. თუ ხდება და ვაიმნაირს. და რა შეეხება ჩვენს პრობლემებს, ეს ის არის, რომ არ გაგვაჩნია ჯერჯერობით პიარი, არ არის შემოსავლები იმისი, რომ გაიგეთო კარგი პიარი, ჩაწერო სიმღერები და რეკლამო შენი თავი და ანუ რეალიზება გაუწიო შენ თავს. და ამის მოგვარების გზები, ასე ვთქვათ, ბევრია, მაგრამ ქუთაისში ნაკლებად. ასე რომ მე მგონი ის ხა დაგვჩენია, დავანებოთ მოღვაწეობას თავი და წავიდეთ სადმე სხვაგან, თუნდაც სხვა ქვეყანაში. სხვა ქვეყანაში რამე გელოდება? სხვა ქვეყანაში ელემენტარული სამუშაოს მაინც ნახავ და შენ თავს დააპიარებ ცოტა მაგათ საქართველოში და კონკრეტულად ქუთაისში, სადაც მოღვაწეობთ არა მარტო ჩვენ, არამედ არის რამდენიმე მოქმედი ცოცხალი ჯგუფი. არა მარტო როკ მუსიკის მიმართულებით, არამედ რეპ მუსიკის მიმართულებითაც. შოუ ბიზნესი, ასე რომ ვთქვათ, ქუთაისში დღესდღეობით ფაქტიურად არ არსებობს. იმიტომ რომ, ნუ, რა თქმა უნდა, კულტურის სამსახურს უნდა, რომ შოუ ბიზნესი აღორძინდეს, მაგრამ ცდელობა იმისა, რომ ამ ჯგუფებს დაუკავშირდნენ, ან კონკრეტული ღონისძიებები გაატარონ, ნაკლებადა. ყველაზე მეტი სურვილი გვაქვს, რომ ხალხს გაუღვიძოთ მუსიკის მოსმენის ნიჭი და დაანებეთ ამ აფსასმენას დავი და მოუსმინოთ ნორმალურ მუსიკას. ეს არის სულ ჩემი კომენტარი. ბელიქში ის უნდა გაგეთეს, რომ შექმნან თავისი ბიჭებმა უფრო მეტად იმუშაონ და გამოვიდნენ სადმე პანკურა და დაუგრან და ამას ხალხი დაინახოს ნელ-ნელა რა, რავი ჩემი აზრია. და პირდაპირ ხარ დისცენაზე არავინ არ გასულა.
როკიში ნაგანი თავისუფლება, ეს თავისუფლება უნდა დავაფიქსიროთ. ჩვენ ყველანაირად რომ ავიც უნდა გამოვიდნენ რა და უნდა დავუკრა. მე ასე ვფიქრობ, იმიტომ რომ სხვა გზა არა, არავის არაფრის გაკეთება არ უნდა, მე ამას ვუყურებ რა. თვითონ თავრობაზე ვამბობ ამას. ავიც რა. სხვა გზა არ არის. ბიჭებო, მე ბიჭებს მოუწოდებ, ის მუსიკოსები არიან, გამოდით ქუჩაში და დავუკარდით. My place is not here.